7 მარტ, დადგა ნანატრები 7 მარტი და აგეთ მოხალულა თუ პირველები ვართ, ვინც ტესტავს iPad 3-ს, ნახეთ, ცოტათი სქელი გახდა ელემენტის გამო. მე მეტი იქით არის, არ ჩანს ესეთ კაბელით უკავშირდება. არის გაცილებით დიდი, 14 პიქსელიანი ეკრანი ყოფა ორ ნაწილად ზუსტად. ან ერთეულების განყოფილება და ათეულების ენით ესე შეგესე თქვა, გადაფურცლოთ დიდი თუსწორად. აქვს კულერი. ესე იგი, ჩამთო გამომთელი ერთი ღივა კი რა თქმა უნდა მეტი არ ჩიშდება. Ну, ესეთი სიმბუქი და ასე შემდეგ. Ხო, აქვს დამცავი გორილა გლასი არ გორილა ცელოფანი წელიდან გორილა ცელოფანი 2 გორილა ცელოფანი 2 და მოყვება რა ვიცი გახეხინ ყოველს კონტეინერი დინამიკები აქვს უკვიდან ა დინამიკი აქვს დიდი დინამიკი ამ ესეთი შეგიძლიათ მოხსნათ იქნებ აქ ჭირდებათ გება აი ხარ აი ნახეთ ხა როშია და დაახლოებით წარმოიდგინეთ iPad-თან აი ზომებს მეორე აი მოიქ შეხედეთ მე ხა აი უფრო დიდი ეკრანი გაცილებით დიდია აქვს ჩაშენებული წამზომი 60-დან ქვევისთვის და უსტო ეს ხა დინამიკი რო შეერთოთ პრინციპში უსტოს კიდევაც ანუ high definition sound-ია ხო ხო პროცესორი აქვს ციმციმებს რაღაც ეს Arduino-ს პროცესორი 1 MHz 1 MHz-იანი პროცესორი შენიერი აჰა 0 და თავიდან